ეთერში ქრონიკა 5 საათზე სტუდიაში მუშაობას ნინო თოლორდავა განაგზობს საღამო მშვიდობისა. საოკუპაციო რეჟიმის მორიგი უსამართლო გადაწყვეტილება და საერთაშორისო ნორმების უხეში დარღვევა დე-ფაქტო სასამართლო მზაზე გახელაძეს პატიმრობა მიუსაჯა. Nikamelia mistvis shepardebuli giraus gadaxtas arapirebs natsionaluri mozdroobis tamjdomare prokuraturashi daibares. 12 წელი და 6 თვე დე ფაქტო სასამართლო მზაზე გახელაძეს პატიმრობა მიუსაჯა ცხინვალის უკანონო გადაწყვეტილება უკვე ეცნობა ოფიციალურ უწყებებს. ბრალდების მხარე საქართველოს მოქალაქისათვის 14 წლით თავისუფლების აღკვეთას ითხოვდა. დღევანდელი განაჩენის გასაჩივრება შესაძლებელია დე ფაქტო უზენაესი სასამართლოს კოლეგიაში. Მზაზე გახელაძეს ბრალი წაყენებული აქვს ორი მუხლით, მას ეგრეთ წოდებული საზღვრის კვეთის გარდა ედავებიან სიცოცხლის ხელყოფის მცდელობას. Როგორია ოფიციალური თბილისის პოზიცია, რასაც ხდებენ საგარეო დიპლომატიური უწყებაში ლევან კვატეშიძე მოგიყვებათ ახლა დეტალებს, რომელიც შემოგვიერთება პირდაპირ ეთერში. ლევან გისმენთ. Occupierebuli ცხინვალის ეგრეთ წოდებულ სასამართლოს გადაწყვეტილებას არ გააჩნია არანაირი სამართლებრივი საფუძველი, ასე აფასებენ თბილისში ზაზა გახელაძის პატიმრობაში დატოვებას და სასჯელს, რომელიც რეჟიმმა 12 წლით და 6 თვით განსაზღვრა. ქართული მხარე განმარტავს, რომ ამ ეტაპზე უკვე ამოქმედებულია ყველა ადგილობრივი და საერთაშორისო მექანიზმი იმისათვის, რომ საქართველოს მოქალაქე რაც შეიძლება დროულად დაუბრუნდეს საკუთარ ოჯახს. Თბილისი მოსკოვს ახსენებს სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებას 2008 წლის ომის შემდეგ ნაკისრუალდებულებებს და კიდევ ერთხელ მოუწოდებს საოკუპაციო რეჟიმს პატივისცემს ადამიანის უფლებებს. Დეტალებზე თუ მომავალში რას გადავდგამთ არ ვიტყვი, თუმცა შეიძლება გითხრათ, რომ ყველა ის მექანიზმი, რომელიც ჩვენ ხელთ არის და რომელიც სხვადასხვა დროს, სხვადასხვა წინა შემთხვევებში მუშაობდა, ამუშავებულია და შესაბამისად გაგრძელდება მუშაობა, რომ რაც შეიძლება მალე ყველა ჩვენი მოქალაქე დაუბრუნდეს თავის ოჯახებს. მთელი პასუხისმგებლობა ეკისრება რუსეთის ფედერაციას და როგორც ვთქვი, რუსეთის ამოცანები რა არის? რუსეთის ამოცანები არის სწორედ გამოიწვიოს დაძაბულობა თვითონ საზოგადოების შიგნით მოიწვიოს დაძაბულობა და გამოიწვიოს მთელი ჩვენი საზოგადოების, იქნება ეს მომლაპარაკებლების, სახელმწიფო ინსტიტუტები თუ საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფები, გამოიწვიოს მთელი საზოგადოების დემორალიზება. ჟენევის თანათავმჯდომარეებთან, ისევე როგორც სხვა საერთაშორისო პარტნიორებთან მუშაობთ ამ და სამშობლო პროცესთან დაკავშირებული თემატიკის სრულ სპექტრზე და ცენტრალური ხელისუფლების, ისევე როგორც საერთაშორისო პარტნიორების ერთობლივი ძალისხმევით ვაკეთებთ ყველაფერს, რათა ყოველი ჩვენი უკანონო დაკავებული მოქალაქე დაუყოვნებლივ დაუბრუნდეს საკუთარ ოჯახებს. ზაზა გახელაძის ოჯახი დღეს მოინახულეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენლებმა სოფელ ქვემო ჭალაში იმყოფებოდა სუსის ანალიტიკური დეპარტამენტის დირექტორის მოადგილე ირაკლი ანთაძე შეხვდა ზაზა გახელაძის ოჯახის წარმომადგენლებს და დეტალურად გააცნო სამოქმედო გეგმა თუ რას აპირებს ქართული მხარე იმისათვის რომ გაძლიერდეს ზეწოლა რუსეთზე და დროულად მოხდეს ზაზა გახელაძის პატიმრობიდან გათავისუფლება ამოქმედებულია ყველა არსებული მექანიზმი. ინტენსიურ რეჟიმში მიმდინარეობს კონსულტაციები ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებთან, რათა შესაბამის მხარეზე განხორციელდეს ადეკვატური ზეწოლა და უკანონო პატიმარი ზაზა გახელაძე დაუბრუნდეს საკუთარ ოჯახს. გითხრეს, რომ ბრძოლას არ შეწყვეტენ, იბრძოლებენ იმ დრომდე, სანამ სანაც არ დააბრუნებენ და ამისი იმედი გვაქვს ჩვენ და ჩვენც იმედს არ დავკარგავთ, სანამ არ დაბრუნდება. ბოლო წუთამდე იმედიანად ვიქნებით. ეს იყო ჩვენთვის დიდი ტანჯვა, დიდი ტრაგედია ალბათ რა. ეს განაჩენი, მაგრამ იმედია ყველაფერი კარგად დამთავრდება. რაც შეეხება რეზონანსულ საქმეს, ეგრეთ წოდებულ სასამართლო პროცესზე ბრალდების მხარე ითხოვდა 14 წლიან პატიმრობას, თუმცა საოკუპაციო რეჟიმმა სასჯელი განსაზღვრა საბოლოო 12 წლით და 6 თვით. ახლა ქართული მხარე საერთაშორისო თანამეგობრობის ზეწოლის შედეგად ცდილობს, რომ გაათავისუფლოს ზაზა გახელაძე ოჯახის წარმომადგენელს, კი მხოლოდ ის გადარჩენია, რომ აღნიშნული უკანონო გადაწყვეტილება გაასაჩიროს ეგრეთ წოდებული უზენაესი სასამართლოს კოლეგიაში. ეს ყოლებან კვატაშიძე, მადლობა ლევან.
ოკუპირებული ცხინვალის ეგრეთ წოდებული სასამართლოს მიერ ზაზა გახელაძისთვის პატიმრობის შეფარდებას უმრავლესობის წევრებიც აფასებენ და ამბობენ, რომ ეს დე-ფაქტო ხელისუფლების მხრიდან მორიგი უსამართლო გადაწყვეტილებაა. როგორც ქართულ ოცნებაში აცხადებენ, ხელისუფლება ყველაფერს გააკეთებს, რომ უკანონო პატიმრობიდან ზაზა გახელაძის გათავისუფლება რაც შეიძლება მალე მოხდეს. თქვენ იცით, რომ საქართველომ ბოლო დღეების განმავლობაში პირველად მიაღწია იმ იურიდიულ დოკუმენტამდე, რაც სტრასბურგის სასამართლომ დადო თავის გადაწყვეტილების სახით, რომელიც სამართლებრივადაც იძლევა უკვე საშუალებას, რომ ჩვენი პრეტენზიები ოკუპანტი ქვეყნის მიმართ წარვადგინოთ ხოლმე. თუმცა არის შემთხვევები, როდესაც ეს ძალიან ჭირს იმ საოკუპაციო ბოროტი რეჟიმის გამო, რომელიც მემკვიდრეობით ხვდა ჩვენ წინა ხელისუფლებისგან. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ და ქართულ სახელმწიფო ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ ნებისმიერი ასეთი კანონო პატიმრობისგან რაც შეიძლება მალე გამოიხსნა ჩვენ მოქალაქე. თუმცა ეს არის ურთულესი თემა, ეს ყველა ძალიან კარგად მოგეხსენებათ. ყოველ მხრივ დასაკმობია ის ქმედებები, რომელსაც ხედავთ ზაზა გახელაძის წინააღმდეგ. ეს არის სრულიად დაუშვებელი ყოველგვარი სამართლებრივი წესრიგის, საერთაშორისო სამართლებრივი წესრიგის წინააღმდეგ მიმართული თავის მხრივ დამოუკიდებელი დანაშაულია ეს ყველაფერი. უსამართლო გადაწყვეტილება, კიდევ ერთი აგრესია გამოხატული ოკუპანტის სახელმწიფოსა და დე-ფაქტო ხელისუფლების მხრიდან. ჩვენ რა თქმა უნდა მაქსიმალურად გავაკეთებთ ყველაფერს, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების ჩართულობით და კონსოლიდირებით ჩვენი მოქალაქე უკანონო პატიმრობიდან დაიხსნათ და ის დაუბრუნდეს თავის ოჯახს. ენტონი ბლინკენსა და სერგეი ლავროვს შორის პირველი სატელეფონო კომუნიკაციის დროს საუბარი საქართველოსაც შეეხო. ინფორმაციას სახელმწიფო დეპარტამენტი ასაჯეროებს, რომლის მიხედვითაც შეერთებული შტატების ახალი სახელმწიფო მდივნის და რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის საუბარი შეეხო შეერთებული შტატების არჩევნებში რუსეთის ჩარევას, უკრაინასა და საქართველოში რუსეთის სამხედრო აგრესიას, ასევე ალექსეი ნავალნის მოწამვლის ფაქტს. ამავე ინფორმაციის თანახმად საუბრისას მკაფიოდ აღინიშნა, რომ შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაცია რუსეთის ქმედებებს ამერიკის და მისი მოკავშირეების წინააღმდეგ მტკიცედ უპასუხებს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ამჟამინდელი ადმინისტრაცია ისე დაიცავს საქართველოს ინტერესებს რუსეთთან ურთიერთობაში, როგორც ეს წინა ადმინისტრაციის დროს იყო. გვახსოვს მაშინდელი ვიცე-პრეზიდენტის, ამჟამინდელი პრეზიდენტის დამოკიდებულება საქართველოსთან მიმართებაში, იგივე 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის დროს და შემდგომ. მე თვითონ პირადად გახდით პრემიერ-მინისტრი მაშინ და პრემიერ-მინისტრი იხილეთ ღარიბაშვილთან ერთად თეთრ სახლში, როდესაც ჰქონდა პირველი შეხვედრა მაშინდელ ვიცე-პრეზიდენტ ბაიდენთან და პრეზიდენტ ობამასთან, და ის პოზიცია, რომელიც მან გააჟღერა, მე მაძლევს იმის თქმის საფუძველს, რომ ბაიდენის ადმინისტრაცია იქნება ძალიან მკაფიო და ძალიან მკაცრი რუსეთთან მიმართებაში, რადგანაც მათთვის საერთაშორისო სამართლის ნორმების პრინციპების ადმინისტრირება უაღრესად მნიშვნელოვანია. მათ არაერთხელ განუცხადებიათ ეს და რაც მთავარია, ისინი მუდმივად შეახსენებენ რუსეთის ფედერაციას ნაკისრი საერთაშორისო ვალდებულებების შეუსრულებლობას. საქართველოს ხელისუფლება შეაცხადებენ, რომ ამერიკის ახალი ადმინისტრაციის მხრიდან ეს არის მკაფიო გზავნილი, რომ საქართველოს სტრატეგიული პარტნიორის და საერთაშორისო ურთიერთობების დღის წესრიგში ერთ-ერთი მთავარი თემაა. პოლიტიკოსების განცხადებით ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, რომ ამერიკის შეერთებული შტატების და საქართველოს ურთიერთობები უპრეცედენტოდ მაღალ ნიშნულზეა. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ორ საგარეო საქმეთა მინისტრ შორის პირველივე შეხვედრაზე საქართველოს საკითხი იყო დაყენებული ამერიკის ახალი ადმინისტრაციის მხრიდან და ამერიკის ახალი სახელმწიფო მდივნის მხრიდან. ეს რა თქმა უნდა მიუთითებს იმაზე, რომ საქართველოს საკითხი არის ძალიან მაღალ დონეზე დღის წესრიგში საერთაშორისო ურთიერთობებში, და შესაბამისად ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ამერიკის ახალი ადმინისტრაცია კიდევ უფრო მეტ ყურადღებას დაუთმობს ამ საკითხს და კიდევ უფრო მეტად გააქტიურდება ჩვენს რეგიონში უსაფრთხოების განსამტკიცებლად. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები რუსეთთან კომუნიკაციაში მათთან საუბრისას აყენებენ საქართველოს საკითხს, ვინაიდან საქართველოსა და რუსეთს შორის კონფლიქტის მოგვარება, რა თქმა უნდა, უნდა იყოს საერთაშორისო დღის წესრიგში, რაც შეიძლება მაღალ დონეზე, და ნამდვილად მნიშვნელოვანია მაშინ, როდესაც ამერიკის სახელმწიფო მდივანი ესაუბრება რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრს, საქართველო არის ამ საუბრის დღის წესრიგში. ჩვენი
სტრატეგიული პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატები, ბუნებრივია რომ იქნება კვლავაც და კვლავაც დაინტერესებული საქართველოს ბედით, საქართველოს მდგომარეობით, მით უმეტეს იმ ფონზე რა ამერიკის 46-ე პრეზიდენტი პირობას დებს, რომ კრემლი აგრესიულ ქმედებებზე პასუხს აგებს. ამის შესახებ თეთრი სახლის ლიდერმა სახელმწიფო დეპარტამენტში სიტყვის გამოსვლისას განაცხადა. ჯო ბაიდენის თქმით, რუსეთის აგრესიაზე თვალის დახუჭვის პოლიტიკა წარსულს ჩაბარდა და მისი ადმინისტრაცია ამერიკელი ხალხის ინტერესებს ნებისმიერ ფასად დაიცავს. დემოკრატმა ლიდერმა კრემლი თავისუფალი აზრის ჩახშობაში დაადანაშაულა და ალექსეი ნავალნის დაუყოვნებლივ გათავისუფლებაც მოითხოვა. That's why yesterday the United States and Russia მეუთხარი პრეზიდენტ პუტინს რომ დრო როდესაც შეერთებული შტატები რუსეთის აგრესიულ ქმედებებზე ჩვენს არჩევნებში ჩარევაზე კიბერთავდასხმებზე ადამიანების მოწამლავზე ჩუმდებოდა წარსულს ჩაბარდა ჩვენ უყოყმანოდ ვაიძულებთ რუსეთს საკუთარ ქმედებებზე პასუხი აგოს და დავიცავ ჩვენი ხალხის ინტერესებს პოლიტიკურად მოტივირებული გადაწყვეტილება ნავალნის დაპატიმრების შესახებ და თავისუფალი აზრის ჩახშობის მცდელობა არის ის საკითხები რომელიც არამხოლოდ ჩვენს არამედ მთელი საერთაშორისო საზოგადოების ღრმა შეშფოთებას იწვევს ნავალნი ზანში იმის გამო ამოიღეს რომ კორუფციის ფხილება დაიწყო ის დაუყოვნებლივ და უპირობოდ უნდა გაათავისუფლონ არ გადავიხდი ვერ დამიჭერთ ნიკომელია მისთვის შეფარდებული გირაოს გადახდას არაპირებს ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე გირაოს პირობების შეუსრულებლობის შედეგების შესახებ გაფრთხილების მიზნით საქართველოს გენერალურ პროკურატურაში დაიბარეს საგამოძიებო უწყება ნიკომელია საფრთხილებს რომ გირაოს გადაუხდელობის შემთხვევაში სასამართლოს მისთვის პატიმრობის შეფარდების შუამდგომლობით მიმართავს სანდრო გამსახურდია გაგაცნობთ თემაზე მეტ დეტალს ახლა ის გვიერთდება ჩვენ პირდაპირ ეთერში გისმენთ სანდრო ნიკამელია 4 საათზე იყო დაბარებული საგამოძიებო უწყებაში, თუმცა ის გენერალურ პროკურატურაში არ მოსულა, მის ნაცვლად აქ გამოცხადდა მისი ინტერესების დამცველი, თუმცა არც ადვოკატი შესულა შიგნით გენერალურ პროკურატურაში და არ გასაუბრებია სახელმწიფო ბრალდების წარმომადგენლებს, მან განმარტა, რომ ეს არის მისი დაცვის ქვეშ მყოფის სურვილი. რაც შეეხება უშუალოდ ნიკამელიას პოზიციას, როგორც თქვენ თქვით, ის არაპირებს გადახდას გირაოსი და ამბობს რომ ვერ დაიჭერენ. რას ეფუძნება მისი ეს მოლოდინი ეს არის უცნობი. მელი ამბობს რომ ის არენდობა სასამართლო სისტემას არც გენერალურ პროკურატურას, რაც შეეხება პროცედურებს, მისმა ადვოკატმა ისაუბრა პროცედურულ დეტალებზე, მისი თქმით გენერალურმა პროკურატურამ იმისთვის რომ მიმართოს სასამართლოს ნიკამელიას დაკავების შუამდგომლობით, უნდა გაიაროს ისეთივე პროცედურები, როგორიც დაახლოებით 1 წლის წინ გაიარა. ანუ რადგან ნიკამელია ამ დროისთვის ითვლება ფორმალურად მიუხედავად ბოიკოტისა საქართველოს პარლამენტის წევრად, პროკურატურამ უნდა მიმართოს უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოს იმისთვის, რომ შეუჩერდეს ნიკამელიას თავდაპირველად დეპუტატის მანდატი და ამის შემდეგ შეეძლება უკვე გენერალურ პროკურატურას, რომ მიმართოს სასამართლოს ნიკამელიას დაკავების მოთხოვნით. მე ძალიან დიდ პატივს ვცემ სახელმწიფო ინსტიტუტებს, თუმცა ვიცი რა, რომ ამ ბრძოლაში ვარ მართალი, რაც თავარია მორალურად მართალი, არ გადავიხდი და ვერ დამიჭერთ. ეს არის ყველაზე მთავარი სათქმელი, რაც მე ახლა მინდოდა მეთქვა თქვენთვის. პროცედურულად თუ გაინტერესებთ, პირველ რიგში ნიკამელიას უნდა განუმარტონ შესაბამისი ოქმით ვალდებულებები, მათ შორის გიროს გადახდასთან დაკავშირებით, რაც ჯერჯერობით არ მომხდარა. ამის შემდგომ, ვინაიდან ნიკამელი არის მოქმედი საქართველოს პარლამენტის წევრი და ორი თვის განმავლობაში მას მისივე განცხადების მიუხედავად არ უწყვეტენ აღნიშნულ უფლებამოსილებას, ერთადერთი გზა, რაც პროკურატურას რჩება მოქმედი კანონმდებლობით, ეს არის, რომ ჯერ უნდა გააფრთხილონ ნიკა, ამის შემდგომ უნდა მიმართონ საქართველოს პარლამენტს და ის პროცედურა, რაც ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიხილეთ, დაახლოებით 1 წლის წინ ხელახლა უნდა გაიარონ. საქმეზე შეფასებები გაკეთდა მართულ გუნდში. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ პოლიტიკური ნაწილი ამ საქმესთან არაფერ შუაშია, რადგან ყველაფერი დამოკიდებული არის უშუალოდ ნიკამელიაზე, თუ კი ის შეასრულებს გირაოს პირობებს, შესაბამისად მისი დაკავებაც აღარ გახდება საჭირო რეალურად. გარდა ამისა, მართულ გუნდში ამბობენ, რომ ეს არის ქვეყნის წინააღმდეგ მიმართული ნაბიჯი, ნიკამელიას ქმედება კი ჰგავს უნიჭო სპექტაკლს. როდესაც გირაო აქვს ადამიანს შეფარდებული, ისე როგორც არასდროს მასზეა, არამხოლოდ ნიკამელიაზე, ნებისმიერ ბრალდებულზე, რომელსაც გირაო აქვს შეფარდებული, დამოკიდებული მისი ხვალინდელი ბედი. არც პროკურატურაზე, არც სახელმწიფოზე, არც მით უმეტეს პოლიტიკაზე ერთადერთი ადამიანია ის ბრალდებული, რომელსაც გირაო აქვს შეფარდებული, გადაწყვიტოს თავისი ბედი, ამის უფლებამოსილება მას გააჩნია, ის
უზრუნველყოფს რომ დაუმძიმდეს საკვეთის ღონისძიება თუ არ დაუმძიმდეს? ანონის მორჩილება არის მთავარი, რაც ქმნის სახელმწიფოს. შესაბამისად, ჩემთვის ეს განცხადება არა ვაშკაცობის გამოვლინება არის, არამედ ეს არის კანონის უპატივცემულობა და კანონის უპატივცემულობა თავისხური ვითარგმნება სახელმწიფოს უპატივცემულობაში. შესაბამისად, მე შემიძლია გითხრათ, რომ ამ განცხადებით ნიკამელია პატივს არცემს საქართველოს. ნიკამელიას მიმართ სისხლის სამართლის საქმე აღიძრა 2019 წლის ივნისში პარლამენტის წინ განვითარებული მოვლენების გამო. სისხლის სამართლებრივი პასუხისგებაში ის მიეცა ჯგუფური ძალადობის ორგანიზებისა და მასში მონაწილეობის ბრალდებით. თავდაპირველად თბილისის საქალაქო სასამართლომ მას შეუფარდა 30,000 ლარიანი გირაო, ასევე სასამართლოს განჩინების საფუძველზე გადაწყდა, რომ მას გადაადგილების მონიტორინგისთვის უნდა ეტარებინა ელექტრონული სამაჯური. თუმცა ნიკამელიამ გასულ წელს ერთ-ერთ საპროტესტო აქციაზე, ისევ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე, დემონსტრაციულად მოიხსნა ეს ელექტრონული სამაჯური. ამის შემდეგ უკვე გენერალურმა პროკურატურამ კიდევ ერთხელ მიმართა თბილისის საქალაქო სასამართლოს გირაოს შეფარდების თაობაზე. 100,000 ლარიანი გირაო გახლდათ მოთხოვნა მაშინ. საქალაქო სასამართლომ ნაწილობრივ დააკმაყოფილა ეს მოთხოვნა და გირაოს თანხათი განსაზღვრა 40,000 ლარი, თუმცა ეს 40,000 ლარი ნიკამელიას ამ დრომდე არ გადაუხდია. თუ კი 7 დღეში ნიკამელია ამ თანხას არ გადაიხდის, გენერალური პროკურატურა იძულებული გახდება, რომ მიმართოს თბილისის საქალაქო სასამართლოს ნაციონალური მოძრაობის ლიდერის დაკავების მოთხოვნით. ეს იყო სანდრო გამსახურდია. მადლობა სანდრო. საპარლამენტო არჩევნების რა მასშტაბის გაყალბებაზე საუბრობს ოპოზიცია და რატომ ამბობს ის უარს ხელისუფლებისაგან მრავალჯერ მიღებულ შეთავაზებაზე საგამოძიებო კომისიის მუშაობაში ჩართვასთან დაკავშირებით? გაყალბების არგუმენტების სიმტკიცესთან დაკავშირებით შეკითხვები თავად ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებს აქვთ. მართველი გუნდი კი მორიგჯერზე ოპონენტებს საპარლამენტო არჩევნების შემსწავლელი დროებითი საგამოძიებო კომისიის საქმიანობაში ჩართვას, ხოლო კომისიის ფარგლებში საარჩევნო უბნების ხელახლა გადათვლას და უბნებში არსებული ვიდეო კამერების ჩანაწერების გამოყენებას კიდევ ერთხელ სთავაზობს. ბრიფინგი ცოტა ხნის წინ მამუკა მდინარაძემ გამართა, რომელზეც ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარემ თქვა, რომ თუ არსებობს რაიმე არგუმენტი არჩევნების გაყალბების დასამტკიცებლად, ოპოზიციამ საგამოძიებო კომისიაში უნდა წარადგინოს. თუ საქართველოში ხელისუფლებას, რომელიც არის დიახ მიტაცებული, სურდა, რომ ეს ამ გაყალბებაზე, ასე ვთქვათ, ადეკვატური რეაგირება მოეხდინა, რა თქმა უნდა, ეს სასამართლოც უნდა დააკმაყოფილებინა ეს არჩევნები, რომელიც გვაქვს ახლა. სხვა შემთხვევაში ეს კომისია არის ჩვეულებრივად ფარისევლობა და სიყალბე. რაც შეეხება ჩვენ წარმომადგენლებს, ახლა ცოტა უხერხულია, მე მგონი, წარმომადგენლებზე საუბარი. მათ შორის იყო მოსყიდვის ფაქტები, იყო ფაქტები, რომ გაყალბებული იყო ხელმოწერა. მოსყიდულებები არაერთხელ წარმოადგენენ, მათ შეუძლიათ წყნარად განიხილონ, როგორც ეს მოსყიდულებები, ისე სხვა მოსყიდულებები. ჩვენმა წარმომადგენლებმა გამოითხოვეს თავის ხელმოწერები, ეს იყო პოლიტიკური ნაბიჯი, გამომდინარე იქიდან, თუ რა ხდებოდა უბნებზე. სწორედ ეს არის. მათ ხო ხელი მოაწერეთ, ბატალევან, რატომ მოაწერეთ მაშინ? რა თან გვაქვს საქმე თქვენი აზრით? კანონის, ასე ვთქვათ, მუხლის თანახმად ყველა წარმომადგენელი აწერს ხელს, ასე ვთქვათ, განსხვავებულ ას. პირადად მე ჩემთვისაც არ აქვს ნაჩვენები ის მტკიცებულებები, რომელზეც დაყნობით ჩვენი კოლეგები ამტკიცებენ, რომ გაყალბების მასშტაბი იყო ძალიან დიდი. თქვენ იკითხავთ და რა გითხრეს, რატომ არ გაჩვენეს? ყოველჯერზე ეს მტკიცებულებების, ასე ვთქვათ, ტიპი რო განვიხილოთ, ეს თავდება, რომ არის ასეთი ამ უბანზე მოხდასი დარღვევა, აგერ აქ საჩივარი შევიტანით, მაგრამ მე ზოგადად ასეთ კისებულებებს ნაკლები ნდობით უყურებს. თუ დაუშვებთ, რომ გაყალბებას ჰქონდა ადგილი, თუ ოპოზიციის არგუმენტს მაინც დაუჯერებთ. ორი გამოსავალია, ან ქართულმა ოცნებამ ეს ბევრი ათასი დამკვირვებელი იყიდა, მაგრამ მაშინ უცნაური არის, რომ არცერთი ესეთი ფაქტი არ გამოვლინდა, არ აღმოჩნდა არცერთი სინდისის მქონე დამკვირვებელი, რომელიც უბრალოდ ჩაწერდა მოსყიდვის ფაქტს და გაასაჯაროვებდა. ხო უხაროდა, რომ ყველა საარჩევნო უბანზე ყავდა დაფინანსებული ისინი საარჩევნო კომისიის წევრები. გამოვიდნენ, ხო იძახდნენ, რომ გაყალბდაო. ხო და ეხა კეთილი ინებონ და შემოვიდნენ ამ კომისიაში, დაადასტურონ და ჩვენს მათ გვერდზე ვიქნებით. თუ ისინი არ შემოვალთ, ახლა ჩვენ როგორ დავადასტურებთ? ვერ ავიღებთ ჩემ თავზე იმას და ჩვენი პარტია ვერ ავიღებთ იმას ჩვენ თავზე, რის დაადასტურებას ვერ შეძლებთ. საუბრობენ იმაზე, რომ დოკუმენტები უკვე გასწორებულია და ასე შემდეგ. შეუძლებელია ჩვენ ამაზე განმარტება არ მოვითხოვოთ მათგან. ოპოზიციამ პასუხი უნდა გასცეს კითხვას, თეორიულადაც კი რა უნდა მომხდარიყო მათი ეს სპეკულაცია სიმართლეს რომ შეესაბამებოდეს.
ოპოზიციის წარმომადგენელი 11000-ზე მეტი კომისიის წევრის ხელმოწერა შეიძლება იყოს გაყალბებული, თუ ეს 11000-ზე მეტი ადამიანი მუქარითან მოსყიდვით, ვინმე მიიყვანა და საარჩევნო დოკუმენტაციაზე ხელი ხელახლა მოაწერინა. ველოდებით მათგან პასუხს, თუმცა აქვე მოუწოდებთ მათ, რომ ნუ მიაყენებენ შეურაცხყოფას ქართულ საზოგადოებას მსგავსი ცრუ ნარატივებით და ნუ იქნებიან დაბალი წარმოდგენის ხალხზე, რომელიც ამ საზოგადოებას წარმოადგენს. აქ საქმე გვაქვს ძალიან დიდ ყვილთან, იმიტომ რომ თუ გაქვს მტკიცებულება, მისი არ წარმოდგენა არის სრული აბსურდი. და შენი თავის, ასე ვთქვათ, გამართლება იმით, რომ წარმოაჩინო საზოგადოებასთან, არა მხოლოდ ქართულ საზოგადოებასთან, არამედ საერთაშორისო საზოგადოებასთან უტყუარი მტკიცებულებები არჩევნების გაყალბების შესახებ, თუ ეს გაქვს და შენ ამას არ აკეთებ, ეს ასეთი რამ ისტორიაში არ ყოფილა არასოდეს. ესე იგი, ეს იმას ნიშნავს, რომ მათ არანაირი მტკიცებულებები არ აქვთ. საგამომძიებო კომისია, ეს არის ტესტი ჩვენი ოპონენტებისთვის, რათა დაამტკიცონ ნამდვილად გულწრფელი იყვნენ თუ არა ისინი საკუთარ ბრალდებებში და პრეტენზიებში, რომელიც მათ ქონდათ 31 ოქტომბრის არჩევნების მიმართ. ამიტომ, რა თქმა უნდა, ეს თავის თავზე მეტყოლებს, თუ კი ისინი არ მიიღებენ მონაწილეობას ამ კომისიის მუშაობაში. ამერიკის ცენტრალური სადაზვერვო სამსახურის წარმომადგენლის ფრედი ვუდროფის მკვლელობის საქმეზე ხელახალი გამოძიების ფარგლებში გამოკითხვაზე ედუარდ შევარდნაძის დაცვის ყოფილი უფროსი და ქართულ ჯგუფის დაცვის სამსახურის ყოფილი უფროსი ელდარ გოგოლაძე დაიბარეს. თბილისის შესასვლელთან მომხდარი მკვლელობის დროს ელდარ გოგოლაძე ავტომობილში ვუდროფთან ერთად იმყოფებოდა 1993 წელს. CIA-ს წარმომადგენლის მკვლელობის საქმეზე 15-წლიანი სასჯელი ანზორ შარმაიძემ მოიხადა, რომელიც გათავისუფლების შემდეგ აცხადებდა, რომ უდანაშაულოა და ხელახალ გამოძიებას ითხოვდა. სწორედ მისი მოთხოვნის საფუძველზეა დაწყებული ფრედი ვუდროფის მკვლელობის საქმეზე ხელახალი მოკვლევა. ამ გამოძიების ფარგლებში დაიბარეს გოგოლაძე, რომლის ბრალეულობაზეც ვუდროფის ამერიკელმა ადვოკატმა ვრცლად იმედისთვის მიცემულ ექსკლუზიურ ინტერვიუში ისაუბრა. პროკურატურაში შესვლამდე გოგოლაძემ მედიის შეკითხვებს არ უპასუხა. საქართველო და ევროკავშირი ერთად გარემოს დაცვითი და კლიმატური სიმტკიცისაკენ ამსათაურით აკვეხნებს ვიცესპიკერის კახა კუჭავას სტატიას გამოცემა European Journal-ი. ვიცესპიკერი ყურადღებას ქართულ პროექტებზე ამახვილებს და აცხადებს, რომ გარემოს დაცვა აღნიშნული ფონდის პრიორიტეტულ მიმართულებას წარმოადგენს. მან ამ მხრივ ხაზი დენდროლოგიურ პარკს და წყალტუბოს აღდგენის პროექტზე გაუსვა. პუბლიკაციაში კახა კუჭავა ბიძინა ივანიშვილის ქველმოქმედებაზე საუბრობს. ქართული ოცნების დამფუძნებელი ბიძინა ივანიშვილი გახლავთ ცნობილი ქველმოქმედი და საქველმოქმედო მიზნების, მათ შორის კონსერვაციის ხელგაშლილი მხარდამჭერი. ისეთ პატარა ქვეყანაში, როგორიც საქართველოა, კერძო ქველმოქმედებას არსებითი როლი ენიჭება, რადგან ის საგრძნობლად ავსებს სახელისუფლებო დაფინანსებას. ბიძინა ივანიშვილი ახორციელებს კონსერვაციის სამუშაოებს საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდ ქართუს მეშვეობით, რომელიც მისმა ოჯახმა 1995 წელს დაარსა. ფილანთროპიული და საქველმოქმედო პროექტების მეშვეობით საქართველოს განვითარების მხარდასაჭერად. დაარსებიდან მოყოლებული ფონდმა ქართულ დააფინანსა და განახორციელა 3.2 მილიარდი დოლარის ღირებულების პროექტები განათლების, კულტურის, კულტურული მემკვიდრეობის გადარჩენის და გარემოს დაცვის სფეროებში. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი ნათია თურნავა ენგურჰესის სარეაბილიტაციო სამუშაოებს გაეცნო. მინისტრი თაღოვანი კაშხლის დეპარტამენტისა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად წყალსაცავიდან ლამის ამოღების პროცესს დაესწრო და სადერივაციო გვირაბში მიმდინარე ბურღვა ცემენტის სამუშაოებიც დაათვალიერა. ენგურჰესის აგრეგატი სადერივაციო გვირაბში აუცილებელ და გადაუდებელი სამუშაოების ჩატარების მიზნით მიმდინარე წლის 20 იანვარს გაჩერდა. ეს არის მართლაც უახლესი ტექნოლოგიები და თქვენ ამაში თავადაც დარწმუნდით. ატარებს ქართული კომპანია და ასევე გერმანელი სპეციალისტები არიან ჩართულები, ასევე სხვა ქვეყნების სპეციალისტები. სამუშაოზე დასაქმებულია 300-მდე ადამიანი და უდიდესი უმრავლესობა ამ რაიონის, ამ რეგიონის მაცხოვრებლები არიან. ამ სამუშაოს შედეგად მოსალოდნელია სუმცირე 100 მილიონი კილოვატ-საათი დაემატება დღევანდელ გამომუშავებას და ეს არის ძალიან ძვირფასი ენერგია ჩვენთვისაც და ჩვენი აფხაზი ძმებისთვის და დებისთვის, იმიტომ რომ ენგურგესი ეს არის ჩვენი საერთო სიმდიდრე, რომელიც აერთიანებს სრულად საქართველოს. ენგურგესის მთელს სისტემას პერიოდულად ჭირდება სარეაბილიტაციო სამუშაოები, რის გამოც
დღეის მდგომარეობით 24 საათიან რეჟიმში სამი წლით მიმდინარეობს ინტენსიური სარეაბილიტაციო სამუშაოები. გვაქვს ლამის ამოღების სამუშაოები, გვაქვს ჰიდრომექანიკური მოწყობილობები შეცვლა, ელექტროტექნიკური მოწყობილობები შეცვლა, ასე რომ 2021 წლის ბოლოს, როცა ამ პროგრამას დავამთავრებთ, ეს იქნება უფრო საიმედო და უფრო გამართული. Თბილისის ვიცე-მერმა ვაკის პარკში სასტუმრო ბუდაპეშტის მშენებლობის საკითხთან დაკავშირებით თბილისის მერის პოზიცია კიდევ ერთხელ განმარტა. მისი თქმით, ვაკის პარკში სასტუმროს მშენებლობა დაუშვებელია. ირაკლი ხმალაძის განცხადებით, ინვესტორები ვაკის პარკის ტერიტორიაზე მშენებლობის ნებართვას ვერ მიიღებენ. მისივე განმარტებით, მერიამ ინვესტორებს ვაკის პარკში სასტუმროს ტერიტორიის სანაცვლოდ რამდენიმე ფართი შესთავაზა, რაზეც უარი მიიღო. ხმალაძე განმარტავს, რომ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით პრობლემას 2013 წელს თბილისის იმდროინდელი მერის გიგი უგულავას მიერ გაცემული ნებართვა ქმნის. ზეთო თვითნებურად ვაკის პარკში არანაირი მშენებლობა არ დაიწყება და გამორიცხული არის, როგორც წარმოგიდგენიათ, ახლა ჩვენ ნებართვა არ გავცეთ და ვაკის პარკში დაიწყოს სასტუმროს მშენებლობა ინვესტორმა. ეს არის გამორიცხული, მიუღებელი, ვერ მიხდება, ვერ მოხდება. მარტო ჩემთვის არა, მთლიანად დედაქალაქისთვის, მოსახლეობისთვის არის მიუღებელი და რა თქმა უნდა, ამის ადარაჯოზე ვდგავართ და ვიდგებით და უწოდებით კომპანიას მოლაპარაკების მაგიდისკენ და ჰქონდა კონკრეტული შეთავაზებები. მე გამოსავალს ხედავ მხოლოდ და მხოლოდ იმაში, რომ დავჯდით კომპანიასთან და გარკვეული აქტივების მონაცვლეობაზე მოვილაპარაკოთ, მიუხედავად იმისა, რომ საუბარი არის დაახლოებით 20 მილიონ ლარამდე ღირებულების მიწისნაკვეთის მონაცვლეობაზე. საქართველოს ტერიტორიულ წყლებში ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო საზღვაო ძალების ხომალდი დონალდ კუკი შემოვიდა ბათუმის პორტში. ხომალდს საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის სანაპირო დაცვის დეპარტამენტის დირექტორი პირველი რანგის კაპიტანი რამაზ პაპიძე და ამავე დეპარტამენტის წარმომადგენლები დახვდნენ. ვიზიტი ამერიკასა და საქართველოს შორის საზღვაო სფეროში თანამშრომლობის განმტკიცებას ემსახურება. ხომალდის ვიზიტი საქართველოში ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციისა და დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის რეკომენდაციები სრული დაცვით ხორციელდება COVID-19-ის შესაძლო გავრცელების პრევენციის მიზნით. შეხვედრები დისტანციურად ვიდეოკონფერენციის ფორმატში გაიმართება. ეს არის აღნიშნული ხომალდის რიგით მეორე ვიზიტი საქართველოში გასული 2 წლის განმავლობაში. მისი შემოსვლა საქართველოს ტერიტორიულ ზღვასა და ნავსადგურში კიდევ ერთხელ ადასტურებს ჩვენ ქვეყნებს შორის არსებულ სტრატეგიულ თანამშრომლობას და პარტნიორობას ამერიკის შეერთებული შტატების კიდევ მხარდაჭერას ჩვენი ქვეყნისათვის. I've personally heard პირადად მომისმენია, როგორ იხსენებენ ეკიპაჟის წევრები 2019 წლის იანვარში ბათუმში ჩვენს ბოლო ვიზიტს და რამდენად განსაკუთრებით სასიამოვნო იყო იგი. ამიტომ ვნანობ, რომ ამჯერად COVID-19-ის პანდემია ხელს გუშლის ქალაქით თავისუფლად ტკბობაში. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი დღევანდელი ვიზიტი სიმბოლოა ჩვენი ქვეყნის მუდმივი პარტნიორობისა და ველოდები იმ დროს, როდესაც ჩვენ შეგვეძლება ბათუმის სილამაზით სრულად დატკბობა, ამასობაში მოხარული ვართ მონაწილეობა მივიღოთ ორმხრივ სამხედრო საზღვაო სწავლებაში, რომელიც გაზრდის ჩვენს კოლექტიურ მზადყოფნასა და თავსებადობას შავი ზღვის რეგიონში. და იმედის ეთერს დღის ქრონიკა განაგრძობს. გვერდდება გადაცემის წამყვანი რუსა შელი, რომელიც გადაცემის ანონსს წარმოგიდგენთ. რუსა, საღამოშვიდობის. საღამოშვიდობის, ანინო. დღეს შევაფასებთ ჩვენი დასავლელი პარტნიორების განცხადებებს საქართველოსთან დაკავშირებით, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ჩვენი ქვეყანა საერთაშორისო პოლიტიკის დღის წესრიგშია. ჩვენი სტუმარი მაკა ბოჭოლიშვილი იქნება პარლამენტის ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე. გადაცემის მეორე ნაწილში კი ნაციონალური მოძრაობის ლიდერის ნიკა მელიას გადაწყვეტილებაზე ვისაუბრებთ. არ გადაიხადოს გირაო, ლადო ბოჟაძე იქნება პოლიტიკური ნაწილის სტუმარი, ასე რომ დაგველოდეთ, ძალიან მალე ვიქნებით პირდაპირ ეთერში. დიდი მადლობა, რუსა, საინტერესო ეთერს გისურვებთ. ქრონიკა ხუთსაათზე კი ამით არის დასრულებული. დღის ყველა სიახლეს გაეცანით იმედი ნიუს ჯიზე და დაელოდეთ დღის მთავარ გამოშვებას, რომელიც ზუსტად 20 საათზე დაიწყება. ნახვამდის.